მოველ რათა გული ჩემი შემოგთავაზოთ. ბატონობა და ქალბატონებო, როგორც გესმით ჩვენი რადიო მიღებებიდან და როგორც ხედავთ ჩვენ სოციალურ ქსელში, ჩვენთან არაჩვეულებრივი მუსიკოსები არიან. ზუსტად 3 წამის და 3 წუთის უკან დავრწმუნდი ამაში, იმიტომ რომ მათი ხმები გულს მისწოდა და ყოველას დიდ ბედნიერება ის იყო რომ ჭეშმარიტი ქართული ჰანგი ჟღერდა ჩვენს აი ესეთ ფოიეში, რომელსაც ძალიან ბევრი თაყვანისმცემელი გაუჩნდა უკვე, ნუ ჩვენი წამყვანებიდან გამომდინარე. შემდეგ კი აი ესეთ პოზიტიურად უცებ უეცრად აღმოჩნდნენ ეს საოცარი ხალხი ჩემთან. სხვადასხვა დამსახურებაა ჩემი მეგობრის და თქვენთვის კარგად ნაცნობი მომღერლის და კომპოზიტორის დათო ხარატიშვილის. მაშა ასე ბატონებო და ქალბატონებო, როგორც გესმით და როგორც ხედავთ ჩვენს რადიო მიმღებებში, როგორც გესმით და როგორც ხედავთ ჩვენს სოციალურ ქსელში, ჩვენთან სტუმრად არიან კვარტეტი, ჩვენი კვარტეტი. ლაგაი მარა სადა მეოთხე. კარგი კითხვა. მოგესალმებით ლაშა. სალამი, სალამი, სალამი. საღამოშვიდობის, მოესალმებით თქვენს მენელს. ჩვენს ძალიან გვიყვარს თქვენი რადიო, ჩვენს ძალიან დიდი გულშემატკივრები ვართ და პირველ რიგში კეთილი იყოს ჩვენი ფეხი. თქვენთან და დიდი მადლობა მოწვევისთვის. აგაშენად ღმერთმა. სხვადასხვა გიორგი მე ფაქტობრივად ელი ერთი თვენახევრის განმავლობაში ჩვენ საუბრობდით. გეგმავდით დღევანდელ საღამოს, აი ესე ნაყოფიერად გეგმავდით, ვამბობდით რომ რაღაცა სხვადასხვა სიურპრიზები გქონდეს, მაგრამ სამწუხაროდ ამ პანდემიის მიწურულს ხა ელოდება კოვიდის პასუხი. კი ბატონო. იმედია რომ ხო და ესე იგი ტრიო უეცრად ხო, რაღაცა მოგვიწი. კვარტეტი გახდა უეზრად ტრიო. კი, კი, მოგვიწია. ჩვენ აგემსილ ცხოვრებას გომარჯეს. მარა, ბოდიშ ვიხთით? არაუშავს, არაუშავს. მითხარი ძმებო, როდიდან დაიწყეთ ფაქტიურად ანა ბანა ქართულ სიმღერაში, რომელსაც ჩვენი კვარტეტი ქვია? ანა ბანა ალბათ ყველამ ბავშვობიდან დაიწყეთ და ჩვენ გულში ყოველთვის. მე გულის ხმობ შეკრებას. კი, მესმის, ჩვენ გულში ყოველთვის იყო ქართული სიმღერა, თუმცა აი 5 წლის წინ 2017 წლის ოქტომბერში რაღაცა ერთობლივად მივედით ბიჭები იმას რამდე რომ რა თქმა უნდა ქართული სიყვარული სიმღერის სიყვარული რომ ამას საფუძვლად უდევს ამაზე ორი აზრი არ არსებობს თუმცა თავარი აქ მამოძრაებელი ჩვენი შეკრებისა იყო რომ ამხელა ტრადიციების ქალაქში რომელსაც ქუთაისი ქვია ოი მაგას უნაცვალე მე მოგეხსენებათ თქვენ რომ ქალაქური სიმღერის ტრადიცია ქუთაისიდან მოდის ჩვენს ქვეყანაში და რაღაცა ძალიან დიდი სირცხვილი იყო რომ ქუთაისში არ ყოფილიყო ანსამბლი, არ ყოფილიყო კვარტეტი, არ ყოფილიყო ტრიო და რაღაცა ავიღეთ ჩვენ თავზე ეს პასუხისგებლობა და ვიმედოვნებთ რომ ამას ძალიან ბევრი ადამიანი მიბაძავს, გამოჩნდება ბევრი ანსამბლი, ბევრი კვარტეტი, ბევრი ტრიო და ქუთაისი ისევ ამღერდება. რა ვიცი, ეს საქმე ჩვენ 5 წლის უკან ზუსტად ამ იდეით დაიწყეთ და დღემდე მოვდივართ ერთმანეთს სიყვარულით, რა თქმა უნდა. წევრების სახელები და გვარები უნდა თქვა, ოღონდ დაიწყე ვანელიდან. გიორგი დიხამიძე, ჩვენი კოვიდ შესაძლო ინფიცირებული. პირველი ხმა მანუ ჩარკობახიძე. მე ბატონო, საოცარი. მეორე ხმა ხანგი. დავით ნემსვერიძე, ჩვენი ბანი. და მე ირაკლი სერბილაძე მესამე ხმა. კი ბატონო, მითხარით გარდა იმ ნაწარმოებისა, რომელსაც ჩვენ ფაქტორად შეიძლება ითქვას ფაქტორად გადაცემის ბოლოს დავაპრემიერებთ, გარდა ამ ნაწარმოებისა, რაიმე მოთელვადი ხო არა გაქვთ კიდე? ან ხომ არ გქონდათ აი აზრად გაკეთება ისეთი რაღაცის, რაც ვთქვათ აი ქალაქურ ჰანგში არ შედის? ხო არ გქონდათ რაღაც აზრთა სხვადასხვაობა ამ თემასთან დაკავშირებით? ანუ ჩვენი მიმართულება მაინც ძირითადად ეფუძნება ქართულ სიმღერას და იმ გენიალური კომპოზიტორების შექმნილ ნაწარმოებებს, რა თქმა უნდა, რომელიც ყველას ძალიან გვიყვარს. ძველი სიმღერების გახსენება, გაახლება და ყოველთვის ვცდილობთ, რომ რაღაცა რეპერტუარში ისეთი სიმღერა მოუძებნოთ, შევიტანოთ, რომელიც ჩვენთან და ჩვენს ხასიათთან ახლოს იქნება. და რაც შეეხება რაღაცა იმპროვიზაციებს და ესე რომ ვთქვათ, სხვა ჟანრზე ჯერჯერ რომ ნამდვილად არ გვეფიქრია და ქართულ სიმღერას ესე რომ ვთქვათ, ვაკეთებთ თავიდან ბოლომდე. ძირითადად ინსტრუმენტით, ესე იგი ფაქტობრივად. ინსტრუმენტით, არანჟირებებით, რა თქმა უნდა. ვა, არანჟირებებით. კი, კი, რა თქმა უნდა. ძალიან კარგი. აი ვის რეპერტუარისკენ მე ვისი ხელთქმნილი სიმღერებით ახართ უფრო დახონძლულები? ნახეთ როგორ არის, ეხლა ძალიან ბევრი გვაქვს რეპერტუარში ჯანოკახიძის, რეზოლაღიძის, ბიზინა კვერნაძის სიმღერები, ქალბატონი მაცაცოსების კვერნაძის, რა თქმა უნდა. აი წეღანასაც მღეროდით, ის ვისი იყო? აი ეს არის სხვათაშორის ერთ-ერთი ასეთი ძალიან უცნობი ქალბატონის, ჯულიეტა ვაშაძის სიმღერა, რომელსაც ტრიოს იმღეროდა
დღეს მოგეხსენებათ ბატონი რეზო გელაშვილის ტრიოსიმის გარდაცვლილი წევრის დაბადების დღეა. ჩვენ აქიდან ლისე მივდივართ მიცხნილ ფესტივალზე და იქაც ამ სიმღერას შევასრულებთ, რომელსაც ახლა დღეს ეთერშიც გიმღერებთ. ეს არის ჯულიეტა ვაშაძის არაჩვეულებრივი ულამაზესი სიმღერა. რა ქვია სიმღერას? ჩამოფრინდები. ვთხოვთ, ბურთი და მოედანი. ა, ჩემო ბატონო. აბა. ერთი წამი, წამი მინდა სულ წამი მე მაპატიეთ. მე რისთვის მომფახლა ამას, რისი თქმა მინდა. ნახეთ, ვინაიდან და რადგანაც ტრიო სიმის რეპერტუარი ჩვენთან ძალიან ძალიან ბევრია, თან მინდოდა რომ სიმღერის ამ სიმღერის ფაქტურად აქ ამათი ვერსიაც ამეჟღერები, მაგრამ თქვენთან ეს ცალკე ვერსიაა? ანუ თქვენ ცალკე ვერსია გაქვთ ამისი გაკეთებული თუ ჩვენ გვაქვს ეს სიმღერა კონკრეტულად ამ საღამოს საპატივსაცემოდ გავაკეთეთ რამდენიმე წლის უკან. მოიხსენებათ ამ ფესტივალზე ჩვენ ყოველწლიურად ღებულობთ მონაწილეობას და ისე ახლოს არის ეს სიმღერა ჩვენთან და ისე ესე რომ ვთქვათ შეგვიყვარდა ეს სიმღერა, რა თქმა უნდა ჩვენს რეპერტუარში არის ოდნავ განსხვავებული ვერსიით 4 ხმით, უბრალოდ დღეს ახლა მე-4 ხმა არ გვყავს და ამიტომ კი ბატონო, ვისი სიმღერებია კიდე? აი ესე მრავლად ვისი გაქვთ კიდე სიმღერები? აი მოგახსენეთ უკვე ჯანოკახიძის, ბიზინა კვერნაძის, ბატონი რევაზლაღიძის, ქალაქის. აი რომელია უფრო ახლოს თქვენთან? რა ვიცი, ყველა კომპოზიტორი ძალიან გვიყვარს, ყველა კომპოზიტორის შემოქმედება ძალიან სასიხარულოა. ახლა მაგას უბრალოდ ჩვენთვის დავიტოვებთ. ალბათ შეგვეტყობა, როცა მოგვისმენს ჩვენ ადამიანი, რომელი კომპოზიტორის სიმღერა უფრო გვიყვარს. და ბიჭო, მე ამ წამს გავიგე ეს ამბავი, რომ თურმე თქვენ გარდა იმისა, რომ 2017 წელს შეიკრიბეთ და დაიწყეთ ესეთი ქალაქური სიმღერის მადიდებელი სიტყვა და ჰანგიც, ასევე 2019 წელს ან დიდ საქმეს ჩაეყარა საფუძველი, არა? აბა, ამ თემასთან დაკავშირებით 2-3 სიტყვა მითხარით. ესე იგი, 2019 წელს ახლა საუბრობდით, რომ ქუთაისში შეიქმნა სიმღერის აკადემია. რამდენიმე კარგი ქუთაისელის თაოსნობით და მინდა აქედან მოვიკითხო ჩემი მეგობრები. კი ბატონო. ნოდარმეტრეველი, ლაშა კერვალიძე, ირაკლი აბჟანაძე და ლევან ქუთათელაძე. ესენი გახლავთ. შვიდკაცა და ტრიო ბალადა და ჩვენი კვარტეტი წარმომადგენლებმა გადავწყვიტეთ, რომ ქუთაისში სიმღერის აკადემია შეგვექმნა და ბავშვებისთვის მიგვეცა კომპლექსურად სიმღერის სწავლის საშუალება და ეს გულისხმობს ქალაქური სიმღერის, ხალხური სიმღერის, ქართული საგალობლების სწავლას. ასევე ყავს მეტყველების პედაგოგი ბავშვებისთვის და ცალკე კიდე ვოკალის პედაგოგი, ვოკალის საფუძვლებს ვასწავლებთ. და რაღაცა ჩვენი ესე რომ ვთქვათ, ძილი სიყვარული და გამოცდილება არა მარტო ჩვენ საქმეში, თითოეულმა ჩვენმა ანსამბლმა, არამედ მომავალშიც დავნერგოთ და ჩართული ვართ ამაში მთელი გულით და სულით და ვიმედოვნებთ, რომ ქუთაისის ბავშვები, აი ჩვენ რო გულით სწორად გვინდა, რომ გულით გვინდა რომ სწორად აღიზარდნენ, ასეც ქართული სიმღერა ქვია, ამას მივაღწევთ აუცილებლად. აუცილებლად იქნება, რამის დამატება ხო არ გინდა? ხმა მიიღე, კაცო, ქალაქური სიმღერის პედაგოგი ხარ. პირველი ხმა. თქვი? ესე პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ბავშვებთან წეხანაც ვაპარაკოთ, ლაშა, რომ ბავშვებთან მუშაობა არის ძალიან სპეციფიური რაღაც და პლუს ამას ძალიან დიდი ბედნიერებაა, რომ ამ ბავშვებთან შეხება გაქვს და მომავალ თაობას უნდა გადაცე, რასაც ქართული სიმღერის სიყვარული ქვია, საფუძველი ქვია და ყველაფერი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის და კეთილი და პატიოს არის, რაც უფრო მეტი კარგი მომღერალი აღიზრდება და გაიზრდება, ამაზე დიდი ბედნიერება. აქ ხო, აქ მარტო მომღერალზეც არა, ლაშა ეხა საუბარი. რაღაცა ის მრავალხმოვანება, ჰარმონია, კომპოზიტორები, კერესელიძის სკოლა, გელათის სკოლა, ალავერდის სკოლა, აი ამ ყველაფერს ხო სამწუხაროდ დღეს ბავშვები ვერსად ვერიგებენ და ამაზე როცა ჩვენთან საუბარი მიდის, შეიძლება ბავშვი წავიდეს ჩვენგან ისე, რომ რა თქმა უნდა მომღერალი ყველა ვერ გამოვა, თუმცა რაღაც აუცილებლად ბავშვის ტვინში ეს რჩება და ილექება ეს ინფორმაცია და ეს სიყვარული, რასაც მისი ქვეყნის უდიდეს კულტურა ქვია. კი ბატონო, ესე იგი ჩვენ არა მარტო პრაქტიკას, არამედ თეორიასაც. კი, ყოველთვის ვცდილობთ, რომ ბავშვებთან ვისაუბროთ ამ თემებზე და ძალიან ბევრს ვსაუბროთ კიდევ. კეთილი და პატიოსანი. ასე და ამგვარად ბატონებო და ქალბატონებო,
ჩვენ ისევ დაგიბრუნდით და ყველაზე გემრიელი ლუკმა ძმებო, ყველაზე გემრიელი ლუკმა უნდა ავაგუგუნოთ ჩვენს ეთერში, მაგრამ სანამ ამ გემრიელ ლუკმას ავაგუგუნებთ მანამდე, მოდი კიდევ ერთხელ ჩამოთვალოთ ჩვენი კვარტეტის წევრების სახელები და გვარები, რათა ჩვენმა საზოგადოებამ, რომელიც ახლა გვისმენს ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე, იცოდნენ ვიზია საუბარი, ვინა ეს ხალხი და რა ქვია და რა გვარია. გიორგი დიხამიძე კიდევ ერთხელ ქუთაისში მოვიკითხოთ, მანუ ჩარკაუბახიძე, დავით ნემსვერიძე, ირაკლი სირბილაძე. კიდევ ერთხელ მივესალმებით თქვენს მსმენელს, ის ახლა შემოგვიერთდა და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. კეთილი და პატიოსანი. ესე იგი, პოპური ქუთაისზე. ფლატ ქუთაისზე არ არის პოპური. ქუთაისური პოპურია. არც ქუთაისური პოპური არ არის. იმერული პოპური ხო შეიძლება ერთი გურულიცაა გამორეული. ერთი გურულიცაა გამორეული. ბატონი გომარცი ხარულიძის. კაი, იმერლების შესრულების პოპური ხო? კეგე ნაცვა. მე ვიგე ვანელმა, მე ვიგე. აბა, იდეა ვისი იყო? სად ჩაიწერა? იდეა ერთობლივად რაღაცა ეს სიმღერები ძალიან გვიყვარს ოთხივე ჩვენ გავაკეთეთ ესეთი ვერსია, რომელსაც ახლა მოისმენს ჩვენი მსმენელი. დიდი მადლობა უნდა უთხრათ აუცილებლად არანჟირებისთვის დავით მაზანაშვილს. ხმის ამბავი ჩვენი უახლოესი მეგობარი რომა გიორგაძეს უღრმესი მადლობა. ოქროკაც უღრმესი მადლობა და დავით რაღაცა გამოვიდა. არა, კაი გამოვიდა, კარგი გამოვიდა ნამდვილად, იმიტომ რომ პირველად მე მოვისმინე, შემდეგ ჩვენმა მენეჯერმა მოისმინა გიორგი მშვენიერაძემ და ვიტყვი რომ კაი ნახოთკები ბოდიშები. კარგი ისინი რა ქვია, მონაპოვარი კარგი აქვს თო რაღაცები ბიჭებსო. ჩვენ ძირითადად ვაქცევთ ყურადღებას აი შედუღებებს ერთ სიმღერიდან მეორეზე რო გადადის და როგორ გადადის და რანაირად. ერთი ორი პოპური მაქვს მე მონასმენი, რომელიც ჩერდება და მეორე გრძელდება და ესე რა არა იყო და ყველაფერი დავით მაზანაშვილის დამსახურება. კი ბატონო, მაზანაშვილი. და მაზანას დიდი მადლობა. არაჩვეულებრივი ადამიანი. კეთილი და პატიოსანი. წარმატება მინდა გისურვოთ. დიდი მადლობა. ჩვენო, იხარეთ, იმრავლეთ, იბედნიერეთ ეს ტაში. თქვენია, თუ გესმით მან. გამოჯამრთელება ვანელკაც და ჩემიდან გამომდინარე შემიძლია ერთი თქვა, ეს ერთი და სხვა მრავალი. დანარჩენი თქვენი წოდეთ. ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს ურთიერთობას, ესე იგი თქვენი მონომორჩილი ღამის 10 საათამდე თქვენთან ერთად იქნება. გიტოვებთ ჩვენს კვარტეტს პოპური. გავაცილებ ბიჭებს და მე აქა ვარ და იმსახურეთ.